მოგესალმებით მეგობრებო. Традиционულად ეს არის პოდკასტი საუბრები საქართველოზე. Მე ვარ დავით კუკავა და დღეს საუბრობ ისევ და ისევ ნაკლებად ცნობილ ისტორიულ პიროვნებაზე. Კერძოდ ამჯერად აფხაზთა მეფე გიორგი მეორეზე. Გიორგი მეორის აფხაზთა მეფის გიორგი მეორის შესახებ ინფორმაციას ფართო საზოგადოება ნამდვილად არ ფლობს. Da aricis am mepis șesahem, misi mogoadze obi șesahem, practicul la dara peri, șesem trăuași rodze zahseneb, Gheorghe Meores, David Amașeneblis, mama agondebat, da goniatru mazia sau bare, magram Andros, un David Sodetrom, Gheorghe Meores, aris, abhasta is mepe, abhasta samepos, is mepe, romelmaț, რომლის დროსაც აფხაზთა სამეფო მიაღწია თავის ოქროს ხანას, თავის უმაღლეს მწვერვალს განვითარებისას და ამიტომაც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ სწორედ ამ ადამიანზე, რომ ვიცოდეთ და სრული წარმოდგენა გქონდეს თუ რაზეა, რა მასშტაბის ადამიანზეა საუბარი. Ეგეს გახლავთ კონსტანტინე მესამის ძე და მოღვაწეობდა მე-10 საუკუნეში, კერძოდ 922-1947 წლებში. Და მეფობის პირველ წლებში ამ ადამიანს ჰქონდა ძალიან დიდი პრობლემა თავის ძმასთან, ბაგრატთან, და რომელიც ტახტზე მას ეცილებოდა ტახტს და ამის გამო მხოლოდ და მხოლოდ ბაგრატის გარდაცვალების შემდეგ მოახერხა გიორგი მეორემ თავისი პოზიციის გამტკიცება, ტახტის გამტკიცება და იმ საქმის გაგრძელება, რაც მისმა წინაპრებმა დაიწყეს. Კერძოდ საქართველოს გაერთიანების გაგრძელება, ანუ საქართველოს გაერთიანებისთვის ბრძოლის გაგრძელება. Მის დროს ერთმნიშვნელოვნად ქართლი შემოდის აფხაზთა სამეფოს იურისდიქციაში. ქართლი არის ერთ-ერთი საერისთავო აფხაზთა სამეფოსი და მას გიორგი მეორე მართავს თავისი შვილების მეშვეობით. Ჯერ მართავდა თავისი ძის კონსტანტინეს მეშვეობით, მაგრამ აქ მოხდა საკმაოდ ტრაგიკული და საკმაოდ ცუდი ფაქტი, კერძოდ ის, რომ ქართლის აზნაურების ხელშეწყობით და შეგულიანებული კონსტანტინე უფლისწული აუჯანყდა მამას და ქართლი, ასე ვთქვათ, განუდგა აფხაზთა სამეფოს. აჯანყების ჩაქრობა მოახერხა გიორგი მეორემ, მაგრამ უნდა ვთქვათ და ამ ფაქტს ვერ დავემალებით, იგი აღმოჩნდა ძალიან სასტიკი მართველი და მან არ დაინდო საკუთარი ხვიძლიშვილი და ის სიკვდილით დასაჯა. უფლისწული კონსტანტინის სიკვდილით დაჟის შემდეგ გიორგი უკვე თავის მეორე შვილს ლეონს, რომელიც შემდგომში ხდება მეფე ლეონ მესამის სახით, ანუ გიორგი მეორის შემდეგ, მის ამ ლეონს გადასცა საერისთავო სამმართველოდ ქართლის საერისთავო, დანიშნა იგი ქართლის ერისთავად და შემდეგ უკვე პრობლემა არ ჰქონია ქართლთან დაკავშირებით გიორგის სამეფო კარს. რა შეეხება კახეთს, ესე იგი დაახლოებით მე-10 საუკუნის 20-იან წლებში გიორგი მეორე შეიჭრა კახეთში და შეიპყრო კახეთის მთავარეპისკოპოსი კვირიკე მეორე, რომელსა და ამის შემდეგ, ესე იგი, კახეთი შემოუერთდა აფხაზთა სამეფოს. გიორგი მოწყალება გაიღო კვირიკეს მიმართ, განსხვავებით თავისი შვილისგან, კვირიკეს მიმართ მოწყალება გაიღო, იგი გაათავისუფლა, რაც მაინც და მაინც კარგი შედეგით არ დასრულდა, იმიტომ რომ კვირიკე აუჯანყდა გიორგის ხელახლა და მაშინ, როდესაც უკვე გიორგი და მისი ვაჟი ლეონი გაემართნენ სალაშქროდ კახეთის დასაპყრობად და შესაბამისად კვირიკეს დასაჯელად, გზაში გიორგი მეორე გარდაიცვალა. ეს ხდება 957 წელს და ამ მეფის გარდაცვალების შემდეგ უკვე ახალმა მეფემ ლეონ მესამემ
ომის ნაცვლად მშვიდობიანი დიპლომატიური მოლაპარაკების გზით ესე იგი არჩია წასვლა და შესაძლოა საკმაოდ წარმატებულადაც ვინაიდან კვირიკემ ეთყობა გააცნობიერა არსებული პოლიტიკური ვითარება, მისი შესაძლებლობები და აფხაზთა მეფის შესაძლებლობები და საბოლოო ჯამში აღიარა აფხაზთა მეფის სუზერენობა, ანუ მოექცა აფხაზთა მეფის გავლენის ქვეშ კახეთიც. გიორგი მეორის მმართველობა ჩვენ როგორც ხედავთ არის სისხლიანი, არის სასტიკი, ის დაუნდობელია საკუთარი შვილის მიმართაც, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ისევ და ისევ კონტექსტი, დროის კონტექსტი, ეპოქის კონტექსტი, როდესაც ხდება ეს მოქმედება და მხოლოდ ამის შემდეგ გვაქვს უფლება რომ შევაფასოთ ესა თუ ის ისტორიული მოვლენა ან ფაქტი. საქმე იმაში გახლავთ, რომ გიორგი მეორე ეს არის მეფე, რომელსაც ემორჩილება პრაქტიკულად მთელი დანარჩენი საქართველო, აფხაზთა სამეფოს, ანუ დასავლურ ქართულ სამეფოს, რომელსაც უკავია ისტორიული კოლხეთის, ძველი კოლხეთისა და შემდგომ უკვე ისტორიული ლაზიკის სამეფოს ტერიტორია, მას ემორჩილება ქართლი, მას ემორჩილება კახეთი და მას ემორჩილება ტაო-კლარჯეთი, ანუ სამხრეთ საქართველოს მიწებიც. ეს არის პრაქტიკულად ეს არის ის, რასაც ჩვენ გაერთიანებულ საქართველოს ვეძახით ხოლმე უკვე ბაგრატ მესამის დროიდან. მაგრამ ჩვენ როგორც ხედავთ და ეს წინა გადაცემებშიც ხშირად მიხსენებია, სწორედ აფხაზთა მეფეებმა დაიწყეს საქართველოს გაერთიანებისთვის ბრძოლა და როგორც ხედავთ გიორგი მეორის შემთხვევაში ეს ბრძოლა პრაქტიკულად ძალიან დიდი წარმატებით დასრულდა. აღსანიშნავი არის ის ფაქტი, რომ გიორგი გამოირჩეოდა, რა თქმა უნდა, არამხოლოდ სისასტიკით, ეს მისი პოლიტიკური ბრძოლის ნაწილი იყო, რაც შეეხება მის მოღვაწეობას კულტურულ და ასე ვთქვათ საგანმანათლებლო სფეროში ერთ-ერთი ყველაზე აღმშენებელი მეფე, მის დროს შენდება ეკლესიები, მონასტრები და არა მხოლოდ რა თქმა უნდა აფხაზთა სამეფოს, ანუ დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე, არამედ შენდება კახეთში, შენდება ქართლში და ჩვენ გვაქვს ბევრი ასე ვთქვათ მაგალითი და ბევრი ნივთიერი მტკიცება იმისა, რომ აფხაზთა მეფე გიორგი მეორე არის ამა თუ იმ ეკლესიისა და მონასტრის აღმშენებელი. ამის შესახებ არის შემორჩენილი წარწერები, შემორჩენილია სხვადასხვა მასალა და ორი აზრიც არ არსებობს იმაზე და ჩვენ უბრალოდ სასაცილოდ შეიძლება მივიჩნიოთ ფაქტი იმის შესახებ, რომ დავსვათ კითხვა თუ ვინ იყო, ანუ ეთნიკურობას გულისხმობ, ვინ იყო გიორგი მეორე. გიორგი მეორე იყო ერთნიშნულოვნად ქართველი მეფე, ამას კიდევ ერთხელ და კიდევ ბევრჯერ ვიტყვი, როდესაც საუბარი იქნება აფხაზთა მეფეებზე. ეს იყო აბსოლუტურად თხემით ტერფამდე ქართველი, ის აკეთებდა ქართულ საქმეს, ის მე ვახსენე სიტყვა დაპყრობა და ეს რა თქმა უნდა ცოტა უხეშად მოხდა ალბათ ყურს, როდესაც ლაპარაკობდი კვირიკესთან ბრძოლაზე და კახეთისთვის ბრძოლაზე. ეს არ იყო დაპყრობა დღევანდელი გაგებით, ეს არის დაპყრობა შუა საუკუნეობრივი გაგებით, იმ დროს, როდესაც საქართველოს სხვადასხვა სამეფოები ჯერ კიდევ ერთმანეთის მეზობლებად ითვლებოდნენ, არ ითვლებოდნენ ჯერ კიდევ ერთ ხალხად, ერთ ერად. ეს ის პერიოდია, მაგრამ ზუსტად ამ დროს, ანუ მერვე საუკუნიდან მოყოლებული, ანუ ლეონ მეორის მმართველობიდან მოყოლებული, ყალიბდება, უფრო სწორედ იწყება ქართველი ერის ჩამოყალიბება და თქვენ მოგეხსენებათ, ქართველი ერი ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ეთნიკური ნიშნით გადაერთიანებულ ადამიანთა ასე ვთქვათ ერთობა. ეს არის პირველ რიგში ეთნიკურთან ერთად პოლიტიკური ნიშნით გაერთიანებულ ადამიანთა ერთობა. და ზოგადად ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი აღმოჩენა, ეს არ არის ქართული ფენომენი, ეს
ნებისმიერი სახელმწიფოს ნებისმიერი ერის შემთხვევაში ეს ასეა. Ასე რომ ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება გვყავდეს საქართველოს ანუ ერში შემოერთებული გარკვეული ჩრდილოეთ კავკასიელი ხალხებიც, გარკვეული ხალხები თუნდაც ანატოლიიდან, ანატოლიის ნახევარკუნძულიდან, მაგრამ თუ ისინი პოლიტიკურად ჩამოყალიბდნენ როგორც ქართველები, ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი არიან ქართველები. Და ჩვენ ამ შემთხვევაში ახლა რაც შეეხება გიორგი მეორის აფხაზთა მეფის და მოკლედ ლეონიდების ლეონ მეორის სახელის შესაბამისად, რომელიც არის დამაარსებელი აფხაზთა სამეფოსი მერვე საუკუნეში, მის დინასტიას ქართულ ისტორიოგრაფიაში ეწოდება ლეონიდთა დინასტია და ლეონიდების შესახებ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ დარწმუნებით, რომ ისინი ეთნიკურადაც და რაც ყველაზე მთავარია პოლიტიკურად ისინი იყვნენ ქართველები. Საუბარი იმაზე, არასერიოზული საუბარი იმაზე, რაც უკავშირდება თითქოს გარკვეულ მინიშნებებს კონკრეტული ძველი თუ თანამედროვე ისტორიკოსების მხრიდან, რომ შესაძლოა ლეონი ყოფილიყო სულაც ბერძნულენოვანი მონარქი, რაც პირდაპირ ვერ ამბობენ და არის მინიშნება იმაზე, რომ იყო ბერძენი, მაგრამ რომ თქვან, რომ ის ბერძენია, ამის თქმის არანაირი საფუძველი არ აქვთ, არანაირი მტკიცებულება არ აქვთ, არც ნივთიერი, არც წერილობითი არანაირი, შესაბამისად ამბობენ რაღაც გარკვეულ პროვოკაციის მსგავს, ესე იგი განცხადებას აკეთებენ, რომ თითქოს იყო ბერძნულენოვანი, რას ნიშნავს ბერძნულენოვნება, ბუნდოვანია, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ ლეონ მეორისა და მისი მემკვიდრეების და განსაკუთრებით ეზეთყობა აი თუნდაც დემეტრე მეორეს, ლეონ მეორის უშუალო ლეონ მეორის ვაჟს, რომელმაც გრიგოლ ხანძთელს თხოვა პირადად და მისი თხოვნის შედეგად გრიგოლ ხანძთელმა აფხაზთა სამეფოს ტერიტორიაზე ააგო მონასტერი. ახლა თქვენ როგორ წარმოიდგინეთ დემეტრე მეორე, რომ ყოფილიყო ბერძენი ან გაბერძნებული ქართველი, გააკეთებდა თუ არა ასეთ, მიიღებდა თუ არა ასეთ გადაწყვეტილებას მაშინ, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ საბერძნები ზოგადად ნებისმიერ მიმდებარე ბიზანტიის მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრები ბერძნები ყველანი ემორჩილებიან და ემორჩილებოდნენ ძველ დროს კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს. და ასე შემთხვევაში როგორ წარმოგიდგენია თქვენ აი ასეთი ნაბიჯი, როდესაც აფხაზთა მეფე იღებს გადაწყვეტილებას გრიგოლ ხანძთელს ააშენებინოს თავის ტერიტორიაზე ქართული, ანუ სამონასტრო მშენებლობა დააწყებინოს თავის ტერიტორიაზე და შესაბამისად შემოიღოს თავის ტერიტორიაზე ქართული წირვა-ლოცვა. Და ამის კიდევ უფრო დიდი გაგრძელება უკვე გიორგი მეორე, დღევანდელი ჩვენი გმირი, რომელიც მთლიანად ეკუთვნის ქართულ სამყაროს, მას რა თქმა უნდა უკვე მის ქვეყანაში დამკვიდრებულია ქართული ლოცვა, წირვა-ლოცვა, ქართლისა და საკათალიკოზოს პრიმატს აღიარებს აფხაზთა სამეფო და შესაბამისად ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად გათავისუფლებული, ესე იგი აფხაზთა სამეფო, ჩვენ ვიღებთ ესე იგი აფხაზთა სამეფოს, რომელიც არის აბსოლუტურად გათავისუფლებული ბერძნული გავლენისგან. არამხოლოდ პოლიტიკურად, ჩვენ ვიცით, რომ მათი გავლენა პრაქტიკულად განულდა ჯერ კიდევ ლეონ მეორის დროს, როდესაც ლეონ მეორე აუჯანყდა ბიზანტიელებს, დაამარცხა ისინი ხაზართა დახმარებით, რომლებიც იყვნენ მისი ნათესავები, კერძოდ ხაზართა ჰაკანის დისწული იყო ლეონი, და ამ ფაქტის გამოყენებით და ამ ძალის გამოყენებით მან მთლიანად მოიშორა ფიზიკურად ბიზანტიელთა ჯარი, ბიზანტიელთა შეიარაღებული ძალები თავისი ტერიტორიიდან, აფხაზთა საერისთავოდან და შემდეგ უკვე აფხაზთა სამეფოდან, როგორც კი დაიწყო სამეფოს ფორმირება და მისი, ასე ვთქვათ, გაფართოება. ასევე ზუსტად ანალოგიურად ამ პოზიციაზე რჩებიან მისი შთამომავლები, ამ პოზიციაზე რჩება, რა თქმა უნდა, გიორგი მეორე და, როგორც გითხარით, გიორგი მეორე ეს არის საქართველოს, ანუ უპირველესად აფხაზთა სამეფოს არსებობის მანძილზე ოქროს ხანის პატარა
ცირი აფხაზური ეგრეთ წოდებული ასე შეგვიძლია ვთქვათ აფხაზური ან ეგრისული ოქროს ხანის შემოქმედი. ეს გამოიხარ ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ ფაქტს, რომ გიორგი მეორე უცილობლად ყოველ მიზეს გარეშე არის ქართველი მონარქი და ის იბრძვის არამხოლოდ იმისთვის, რომ მაგალითად თავისი სამეფო უშუალოდ აფხაზთა სამეფო განავითაროს, გააძლიეროს და იქ იყოს ესე იგი შექმნილი ყველანაირი პირობები კულტურული და პოლიტიკური და სოციალური განვითარებისთვის, არამედ ის იბრძვის იმისთვის, რომ თავისი გავლენა მთლიანად გაავრცელოს მთელ დანარჩენ ქართულ ენოვან ქართველურ მიწებზე. Da, როგორც ვახსენე, გიორგი მეორის დროს აფხაზთა სამეფო ყველაზე ასე ვთქვათ ტერიტორიულად ყველაზე ფართოდ იყო გამრცობილი მისი ისტორიის მანძილზე, რადგანაც მას ემორჩილებოდა არამხოლოდ ქართლი, არამედ ასევე ემორჩილებოდა კახეთი და ემორჩილებოდა ჩვენი სამხრეთის მიწები, ზუსტად აო და კლარჯეთი. შესაბამისად ჩვენ ვიღებთ ერთ-ერთ საუკეთესო მეფეს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში გიორგი მეორის სახით. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მიუხედავად იმ სისასტიკისა, რაც მან ჩაიდინა საკუთარი შვილის და ასევე სხვა აჯანყებულების ზოგადად პოლიტიკური ოპონენტების მიმართ, მიუხედავად ამ ყველაფრისა, ჩვენ ვიღებთ ერთ-ერთ საუკეთესო მონარქს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. შეგახსენებთ, რომ დავით აღმაშენებელს თავის შვილი არ მოუკლავს, არც უწამებია და არც რამე ესეთი მსგავსი ფიზიკური ძალადობა მიუყენებია, მაგრამ სამაგიეროდ დავით აღმაშენებელმა ათასობით და ათიათასობით ადამიანის სიცოცხლე შეიწირა, მაგრამ შეიწირა იმისთვის, რომ თავისი ქვეყანა ყოფილიყო აბსოლუტურად თავისუფალი და ძლიერი მთელს რეგიონში. ასე რომ ჩვენ კონტექსტი ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ, კონტექსტი, როდესაც ვაფასებთ ამა თუ იმ ისტორიულ პიროვნებას და როდესაც ვლაპარაკობთ ამა თუ იმ ისტორიულ მოვლენაზე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მათთვის, ვისაც ძალაუნებურად გაუჩნდება რაღაც ასოციაციები ისეთ არადამიანებთან, პირდაპირ შემიძლია ვთქვა, როგორებიც არიან მაგალითად იოსებ ჯუღაშვილი. მინდა გითხრათ მეგობრებო, რომ ჯუღაშვილი არ იბრძოდა საკუთარი ქვეყნის გაძლიერებისთვის, არ იბრძოდა საკუთარი ქვეყნის თავისუფლებისთვის. პირიქით მან ეს თავისუფლება დაასამარა 1921 წლის თებერვალში, როდესაც უშუალოდ მონაწილეობდა საქართველოს ოკუპაციის ოპერაციაში სერგო ორჯონიკიძესთან ერთად. ასე რომ მეგობრებო, ამ ორი ქართველის, პირობითად ქართველის შედარებას თუ მოინდომებთ იგივე გიორგი მეორესთან და შეადარებთ მაგალითად მისის ასტიკეს სტალინის სისასტიკესთან ან დავით აღმაშენებელთან, თქვენ უბრალოდ ხართ ამ შემთხვევაში მკრეხელები, პირდაპირ გეუბნებით, მეტი არაფერი. იმიტომ რომ ერთი მთავარი არსებითი განსხვავება, რაც არის გიორგი მეორესა და სტალინ შორის, ან თუნდაც დავით აღმაშენებელსა და სტალინ შორის, ეს არის ის, რომ გიორგი მეორე აფხაზთა მეფეც, დავითიც, გიორგის შვილე, გიორგის მამა, ესენი ყველანი იბრძოდნენ თავიანთი საკუთარი სამშობლოს გაძლიერებისთვის, რა თქმა უნდა იბრძოდნენ ტახტისთვის და ამაში, ტახტისთვის ბრძოლის ნაწილში შეიძლება სტალინი გავდეს მათ, მაგრამ მათ ეს ტახტი არ უნდოდათ იმისთვის, რომ გახვდარიყვნენ სხვა რომელიმე დიდი იმპერიის, ანუ გაეხადათ თავიანთი სამშობლო სხვა რომელიმე დიდი იმპერიის ვასალად. მათ ეს ტახტი ჭირდებოდათ იმისთვის, რომ პირიქით სხვები ყოლოდათ, გარშემო სახელმწიფოები ყოლოდათ ვასალებად. ასე რომ მეგობრებო, განსხვავება არის ფუნდამენტური და ძალიან თხოვთ, მოაკეთებთ. ყოველ შემთხვევაში მე ჩემი მხრიდან, მე ჩემსას გეუბნები თქვენ, რასაც გინდა, რასაც თქვენ მოისურვებთ, იმას იტყვით, იმას იფიქრებთ, მაგრამ ჩემი აზრით უვინმეს დაინტერესებს და ჩემი აზრი ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ აბსოლუტურად, რომ არის საღი აზრი, იმიტომ რომ მე ვეყნობი ფაქტებს, ჩემი აზრი გახლავთ ის, რომ
Stalins Orjonikidzes da msgavs renegatebs sada sakartvelos imepheebs shoris paralelis gavlebis mtsdeloba imepheebs shoris romlebits sakartvelos ertianobis da sakartvelos sizlieristvis იბრძოდნენ უბრალოდ ამორალურია. ეს იყო დღევანდელი ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. Მოკლედ იცნობდეთ და პატივცემდეთ აფხაზთა მეფეს გიორგი მეორეს, რომელმაც საქართველოს გაერთიანების პროცესი ჩემი აზრით ბევრად ადრე დაიწყო და დაასრულა კიდეც, ვიდრე ამას გააკეთებდა ბაგრატ მესამე. Ამიტომ ეს არის ძალიან დასაფასებელი მეფე და ჩემი აზრით მისი სახელი ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ. აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ამ მეფის სახელი არამხოლოდ რაღაც შემეცნებითი გადაცემებიდან და ასე შემდეგ, არამედ უნდა ვიცოდეთ სკოლის მერხიდან. ჩვენ გვჭირდება ასეთი მეფეების შესახებ ინფორმაციის ცოდნა. Არის ძალიან ბევრი მეფე საქართველოს ისტორიაში, რომელიც ისწავლება სკოლებში, მაგრამ მე მაგალითად არ ვასწავლიდი, მე რომ განათლების სამინისტროს განათლებაზე მქონდეს რაიმე უფლებამოსილება, მე ნამდვილად არ ვასწავლიდი ზოგიერთი მეფის შესახებ, მეფის ბიოგრაფიას, მოკლედ ისე რომ ვთქვათ, ბავშვებს. მაშინ როდესაც ჩვენ ყავს ასეთი მეფეები: ლეონ მეორე, დემეტრე მეორე, გიორგი მეორე, ესენი აუცილებლად უნდა იცოდნენ ბავშვებმა სკოლის მერხიდან. რატომ? იმიტომ რომ, მარტო იმიტომ რომ ეს არის აფხაზთა სამეფოს ისტორია და ეს არის, ესენი არიან აფხაზთა მეფეები და ბავშვებმა თავიდანვე სკოლიდანვე უნდა გაიგონ და აღიქვან თუ რა არის აფხაზეთი, რას ნიშნავდა წარსულში აფხაზთა სამეფო, რომ ეს იყო წმინდა ქართული ფენომენი, რომ ეს იყო წმინდა ქართული სამეფო და რომ მისი მართველი მეფეები, ანუ აფხაზთა მეფეები, იყვნენ ქართველი მეფეები და რომ სიტყვა აფხაზი, ეს არის შუა საუკუნეების ტერმინი, რომელიც არის ქართველის სინონიმი, ჯერ თავიდან დასავლეთ ქართველის სინონიმი, ხოლო შემდეგ უკვე საქართველოს გაერთიანების მომენტიდან, ანუ მე-11 საუკუნიდან, ის ხდება მთლიანად საქართველოსა და, ანუ აფხაზეთის საქართველოსა და აფხაზის საქართველოს სინონიმად. ეხლა ვიღაცამ დამისვა თუ არ ხდები კითხვა წინა გადაცემაში კომენტარის სახით, რომ იქო კი ეს ყველაფერი კარგია, რასაც ამბობთ აფხაზეთთან დაკავშირებით, მის ქართველურობასთან დაკავშირებით, მაგრამ იქო მაინც ხო დარჩაო ეს ტერმინი, ტიტული აფხაზ მის მეფის, საქართველოს გაერთიანებული საქართველოს მეფის ტიტულად ხო მაინც დარჩაო ცალკეო მეფე აფხაზთა და მეფე ქართველთა, ეგ რატომ მოხდაო? თუ იქ რაღაცა არისო, არაფერი არისო მეგობრებო, ახლა აი ამ წუთას ავხსენე რაც იყო. აფხაზეთი თავიდან, როდესაც ლეონ მეორემ შექმნა აფხაზთა სამეფო, აფხაზეთად მოიხსენიებოდა მთელი დასავლეთ საქართველო, ანუ ისტორიული ლაზიკის სამეფო და შესაბამისად ისტორიული ძველი კოლხეთის სამეფო. რატო ამბობ ეხლა პირველ რიგში ლაზიკას? იმიტომ რომ ლაზიკა არის უშუალო წინაპარი აფხაზთა სამეფოს. ლაზიკის სამეფოს დაშლის შემდეგ, რომელიც დაახლოებით მე-6 საუკუნეში ხდება, ამის შემდეგ უშუალო მომდევნო სამეფო, რომელიც დასავლეთ საქართველოში იგივე ტერიტორიაზე, სადაც ლაზიკა არსებობდა, შეიქმნა, ეს არის აფხაზთა სამეფო. და როგორც კი აფხაზთა სამეფო გაჩნდა და ლეონ მეორე მთელს დასავლეთ საქართველოზე, ანუ ყოფილი ლაზიკის სამეფოს ტერიტორიაზე აღადგინა იურისდიქცია, აფხაზად იწოდა მთელი დასავლეთ საქართველოს მოსახლეობა და აფხაზეთად იწოდა მთელი დასავლეთ საქართველო. ანუ მანამდე რასაც ეწოდებოდა, ანუ ლაზი მთელი დასავლეთ საქართველოში მაცხოვრებელ ყველა ადამიანს ლაზიკის სამეფოს არსებობის დროს, რასაც ეწოდებოდა ლაზი, იმას ეწოდა აფხაზთა სამეფოს შექმნის დროიდან აფხაზი. ხოლო რასაც ეწოდებოდა ლაზიკის სამეფო და ლაზიკა, მოკლედ ლაზიკის სამეფოს არსებობის წლებში, იმ საუკუნეებში, იმ პერიოდში, იმას დაერქვა აფხაზთა სამეფოს შექმნის შემდეგ
აფხაზეთი, ანუ მთელ დასავლეთ საქართველოს შედაერქვა აფხაზეთი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როდესაც მოხდა საქართველოს გაერთიანება, რა გარკვეული პერიოდის მანძილზე და ეს გრძელდებოდა საუკუნეების მანძილზე, რამდენიმე საუკუნის მანძილზე, აფხაზეთი, ისევე როგორც საქართველო, იყო ამ ქვეყნის, ამ ჩვენი გაერთიანებული სამეფოს სინონიმი. ანუ უცხოელი ავტორები, იგივე ევროპელი ავტორები, ხშირ შემთხვევაში, როგორც ადრეც მაქვს გადაცემაში ნახსენები, მაგალითად თამარ მეფეს მოიხსენიებდნენ როგორც აფხაზთა მეფეს. ყოველგვარი დამატებების გარეშე. Და თამარის ქვეყანას მოიხსენიებდნენ როგორც აფხაზეთს. ასევე დავით აღმაშენებელს ძალიან ბევრი ევროპელი ავტორი უწოდებს აფხაზთა მეფეს და დავითის ქვეყანას აფხაზეთს. მაგრამ კიდევ ერთ მაგრამის თქმა მიწევს, მიუხედავად ამისა, ანუ ახლა პასუხს ვცემ იმას, თუ რატომ დარჩა სიტყვა აფხაზი ცალკე და ქართველი ცალკე ტიტულატურაში. იმიტომ, მეგობრებო, იმ ძველი ტრადიციის გამო, რომელიც ჯერ კიდევ გაერთიანებულ საქართველომდე არსებობდა. გაერთიანებულ საქართველომდე, ანუ მაშინ იმ პერიოდში, როდესაც არსებობდა აფხაზთა სამეფო, აფხაზეთი, როგორც გითხარით, დასავლეთ საქართველოს სინონიმია, ხოლო აფხაზი დასავლელ ქართველის სინონიმია, დასავლეთ საქართველოს მცხოვრების. და რაც შეეხება სიტყვა ქართველს, ქართველი არის აღმოსავლეთ და სამხრეთ, მთელი აღმოსავლელი და სამხრეთელი ქართველის სინონიმი. მაგალითად, ქართველი იმ პერიოდის, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, არაგერიოთ, იმ პერიოდში, როდესაც ეს არის საუბარი არის მერვე მეათე საუკუნეებზე, ანუ საქართველოს გაერთიანებამდე პერიოდში, აფხაზი ეწოდებოდა დასავლელ ქართველს, ხოლო ქართველი ეწოდებოდა აღმოსავლელ ქართველს, ანუ ქართლისა და კახეთის საერისთავოების საქორეპისკოპოს, კახეთის საქორეპისკოპოსო იყო, ქართლის საერისთავო იყო, მათ მცხოვრებლებს და ასევე ტაოსა და კლარჯეთის და დანარჩენის სამხრეთ ქართული მიწებზე მცხოვრებ ადამიანებს. და შემდეგ, როდესაც ეს ტიტულატურა, ანუ ეს როდესაც საქართველო გაერთიანდა, ეს ტიტულატურა მაინც ასე დარჩა ცალ-ცალკე. მაგრამ ეს არ დარჩენილა იმის გამო, რომ მაგალითად, როგორც მე ვეჭობ, რომ ესეთი განცდა ჰქონდა და ესეთი განცდა ახმა დაუტოვა, როგორც ჩანს კომენტარის ავტორს, ეს არ ყოფილა იმის გამო, ანუ აფხაზების და ქართველების ცალ-ცალკე გამოყოფა ტიტულატურაში არ ყოფილა იმის გამო, რომ აფხაზები იყვნენ ეთნიკურად ვიღაც უცხოები, მაგალითად დღევანდელი აფსუები, როგორც ანუ ჩრდილოკავკასიური მოდგმის ხალხი, როგორც ისინი თვითონ ასაღებენ თავიანთ თავს, რომ თითქოს ისინი არიან უძველესი მაცხოვრებლები დასავლეთ საქართველოსი, ისინი არიან. მე ახლა შევხვდა მაგალითად ერთ-ერთი კომენტარი, რომ ერთ-ერთი აფსუა ამტკიცებდა, რომ სწორედ აფსუები იყვნენ ძველი კოლხები და სწორედ აფსუა იყო აი ეს. Ну აი ასეთ აბსურდამდე მივიდნენ უკვე ისინი. და ეს არ არის კარგი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ ნაკლებად გვაქვს რატომღაც წვდომა საერთაშორისო არენაზე და მათ რუსების მეშვეობით გაცილებით უფრო იოლად და შესაბამისად როგორც სლენგზე იტყვიან, აბოლებენ მთელ მსოფლიოს და ავრცელებენ აი ასეთ დაუკუღმართებულ ინფორმაციას. არა, მეგობრებო, ნამდვილად აი ამ მიზეზით, რომ ესე იგი აფხაზი სულ სხვა ეთნიკური ჯგუფია, სულ სხვა ეროვნებაა და ქართველი სულ სხვა არის, ამის გამო არ დარჩენილა ტიტულატურა საქართველოს მეფის ტიტულატურაში ცალ-ცალკე ქართველი და აფხაზი. არამედ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს მოხდა მხოლოდ და მხოლოდ იმ ტრადიციის გამო, რომ მანამდე, სანამ საქართველო გაერთიანებოდებოდა, აფხაზი ეწოდებოდა დასავლელ ქართველს და აღმოსავლელ და სამხრეთელ ქართველს ქართველი. იმ თემასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ რო ხაზი გაუსვა, თუ რატომ უნდა იცოდეს ფართო საზოგადოება საქართველოში გიორგი მეორე აფხაზთა მეფე, მისი პიროვნება, მისი ბიოგრაფია და რატომ უნდა ისწავლებოდეს ეს მონარქი საქართველოს სკოლებში,
ერთი მარტივი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო ამის დასასაბუთებლად, რომ გიორგი მეორე არის მოხსენიებული ქართულ წყაროებში, ქართულ ისტორიოგრაფიაში, როგორც ეკლესიათა მაშენებელი მეფე და ჩვენ შეგვიძლია მოვიყვანო ძალიან ცხადი და ძალიან ნათელი მაგალითი ამისა, მაგალითად მარტვილის საეპისკოპოსო კათედრა დაარსებულია და ეს მარტვილის ეკლესია აშენებულია გიორგი მეორის მიერ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ ერთი დეტალი, რომელიც არ არის ცნობილი და რომელიც უკავშირდება ამ დიდ მეფეს, ეს არის ის, რომ მეათე საუკუნის მეორე ნახევარში ალანთა სამეფოში, ანუ ოსეთში, ნამდვილ ოსეთში, რასაც ქვია და რასაც ჩრდილოეთ ოსეთს უწოდებენ, ქრისტიანობა გამოცხადდა მეათე საუკუნის მეორე ნახევარში სახელმწიფო რელიგიად და ამაში უდიდესია გიორგი მეორის წვლილი, სწორედ მისი ხელშეწყობით, მისი უშუალო ხელშეწყობით მოხდა ქრისტიანობის დამკვიდრება ალანთა სამეფოში. ასე რომ ჩვენ მასშტაბურ მეფესთან გვაქვს საქმე, ჩვენ საქმე გვაქვს მეფესთან, რომლის გავლენა არამხოლოდ ქართველურ მიწებზე, ქართულ ტერიტორიებზე ვრცელდებოდა, არამედ რომლის გავლენა ცდებოდა საქართველოს ისტორიულ საზღვრებს და ვრცელდებოდა მის ფარგლებს გარეთაც, რისი ძალიან ნათელი მაგალითია, კიდევ ერთხელ მეორებ, ალანთა სამეფოს მაგალითი და მათ მიერ ქრისტიანობის მიღების მაგალითი. ასე რომ ეს ყველაფერი არის, ეს ყველაფერი უნდა გახდეს ცნობილი რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის ამ ქვეყანაში და მასობრივი განათლების, ასე ვთქვათ, მასობრივი განათლების სფეროში არის, ამ პროგრამებში არის ჩასართავი გიორგი მეორის სახელი და მისი პიროვნება. სხვანაირად არ შეიძლება, მეგობრებო, სხვანაირად ჩვენ ვერ ვიქნებით შემდგარი სახელმწიფო. იმიტომ რომ მე არაფერს არ ვერჩი ცნობილ ქართულ მეფეებს, პირიქით ძალიან მადლიერი ვარ, თითოეული მათგანის იქნება ეს დავით აღმაშენებელი, იქნება ეს თამარი, იქნება ეს გიორგი ბრწყინვალე, თუმცა გიორგი ბრწყინვალეზე ძალიან ბევრი რამე არ ვიცი ჩვენ და არ იცი ზოგადად სამწუხაროდ საქართველოს ისტორიოგრაფიამ, იმიტომ რომ არ ვიცი რა მიზეზით ამ ადამიანის შესახებ ინფორმაცია არის ძალიან ბუნდოვანი და ძალიან არასრული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მისი სახელი ყველა ჩვენთაგანმა იცის, იგივე შემდეგ რო გავაგრძელოთ უკვე ყველაზე, ასე ვთქვათ, ჩვენთვის ეპოქალურად ყველაზე ახლოს მდგომი მონარქები, რომ ვთქვათ, მაგრამ სოლომონ პირველი, სოლომონ მეორე, ერეკლე მეორე, ამათ არაფერს არ ვერჩი, მაგრამ ხალხო, ისეთი მეფეები ყოლია ისტორიაში, ისეთი მეფეები, როგორც მაგალითად არის თუნდაც ეს გიორგი მეორე, აფხაზთა მეფე, რომ ჩვენ უბრალოდ უფლება არ გვაქვს, რომ არ ვიცოდეთ ამ ადამიანთა ბიოგრაფიები, არ ვიცოდეთ მათი მოღვაწეობის შედეგი, არ ვიცოდეთ მათი მოღვაწეობის შესახებ ინფორმაცია და ის შედეგები, რაც დადგა მათი მოღვაწეობის, ასე ვთქვათ, შედეგად. ასე რომ ეს ძალიან ბევრი რამე გვაქვს ჩვენ შესაძლებელი ჩვენს განათლების სისტემაში, განსაკუთრებით ჩვენი ისტორიის საგნის სწავლებაში, იქნება ეს სასკოლო სწავლება, იქნება საუნივერსიტეტო, ეს ყველაფერი არის მოსაგვარებელი, მოსაწესრიგებელი და გასამართი. ასე რომ მეგობრებო, უნდა ვიფიქროთ ამაზე. და ასევე კიდევ ერთი და ძალიან მთავარი მიზეზი, მე თუ მკითხავთ, იმისთვის რომ გიორგი მეორის პიროვნების შესახებ უნდა ვიცოდეთ ჩვენ სკოლის მერხიდან, გახლავთ ის, რომ გიორგი მეორის ქალიშვილი გურანდუხტი გახლდათ გურგენ მეფეთმეფის მეუღლე. ეს სწორედ ის გურგენ მეფეთმეფეა, რომლის ვაჟიც გახლდათ ბაგრატ მესამე. ანუ გიორგი მეორე არის საქართველოს გაერთიანებული სამეფოს პირველი მეფის, ბაგრატ მესამის ბაბუა. და ეს ძალიან სიმბოლურია, რომ ბაგრატ მესამეს ყავდა ასეთი ბაბუა,
ასეთი აღმშენებელი ადამიანი, ასეთი ქვეყნის გამაძლიერებელი ადამიანი და გამაერთიანებელი ადამიანი. Და როგორც თქვენ შემდგომ დაინახავთ, ძალგე მექნებობა გრაძეც გადაცემა, ბაგრატი ძალიან გავდა ბაბუას ამაში, ისეთი სასტიკი ნამდვილად არ ყოფილა ბაბუამისივით და ესეც სწორედ მის, ასე ვთქვით, ბაგრატის დადებით ხასიათზე მეტყველებს. Ასე რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ გიორგი მეორის შესახებ აუცილებლად ჩვენი სკოლის, ჩვენი სკოლიდან, ჩვენი სკოლის მერხიდან. Სულ ეს იყო, მეგობრებო, რაც მინდოდა დღეისათვის მეთქვა. გისურვებთ წარმატებებს, თუ მოგეწონათ ვიდეო, გთხოვთ რომ დამილაიქოთ, ასევე გამოიწეროთ ჩემი გვერდი და მე კი ამით გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.